ეს ფონდი არის უნიკალური, სადაც მრავალ ენაზე არის ლიტერატურა თავმოყრილი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ იქ არის დაცული ეპისტოლარული ძეგლები, ის მიმოწერები, რასაც ქართველი კათოლიკე მღვდლები ერთმანეთს წერდნენ, საქართველოში იწერებოდნენ და ასევე ევროპაში ყოფ ქართველებს წერდნენ. უნიკალური სამეცნიერო მასალა არის ლინგვისტური თვალსაზრისით, ისტორიის თვალსაზრისით და ეს ფონდი გადარჩა, გადაარჩინა ზაზაძეების ოჯახმა. ახლა სიმონ ზაზაძის საქმეს აგრძელებს მისი ოჯახი, მისი ვაჟი პავლე ზაზაძე, პოლ ზაზაძე და უნდა გითხრათ, რომ ეს ბიბლიოთეკა არის გაციფრული, შენახული და უკვე ცალკე ბიბლიოთეკად არის გამოტანილი. ცალკე შენობა იქნა ოჯახის მიერ ამისთვის აშენებული, დალაგებული არის ბიბლიოთეკა, მიმდინარეობს ფონდის დამუშავება და ამაში ჩვენი მეცნიერები ღებულობენ მონაწილეობას. ერთ-ერთი პირველთაგანი, ვინც ამ ფონდში ოჯახის მიწყვევით დაიწყო მუშაობა, გახლავთ ბათუმის უნივერსიტეტის ემერიტუს პროფესორი, ღვაწლმოწილი მეცნიერებაში, ღვაწლმოსილი ქალბატონი შუშანა ფუტკარაძე, რომელიც თავდაპირველად თავის იყო ჩასული სიმონ ზაზაძესთან ერთად. ეს ქალბატონ შუშანასაც აქვს მოთხრობილი, მე პირადად მოსმენილი, ასევე სიმონ ზაზაძესგან პირადად მოსმენილი, რომ ისინი იმდენად უფრთხილდებოდნენ ამ ფონდს, რომ ყველა შეშვება არ უნდოდათ. და სიმონ ქალბატონი შუშანა მოს, რომ მე როდესაც მნახა ზავისაუბრე პავლე ზაზაძეს, სიმონიც აქ იყო, თავის ვაჟს უთხრა, რომ ეს ამ ქალბატონს მივცეთ უფლება, რომ იმუშაოს და მართლაც ქალბატონი შუშანა თავის კოლეგებთან ერთად ღირსეულად გაუძღვა ამ საქმეს. აღრიცხეს მთელი ეს ფონდი დაალაგეს და აი სწორედ დღესაც მიმდინარეობს აღრიცხვა, შემდეგ უკვე მოხდა ამ მათი თაროებზე განთავსება. შემდეგი კიდევ ერთი ექსპედიცია უკვე, რადგან ჩვენ მხარეს ეხება ეს ყველაფერი, უშუალო შეხებაში არის, ამიტომ ჩვენი მეცნიერების გარეშე, აკადემიური მეცნიერების გარეშე შეუძლებელი იყო. ჩვენი პროფესორები ქალბატონი ციური ლაფაჩი, ნატო ყურვაშვილი, ასევე შუშანა ფუტკარაძესთან ერთად გახდნენ 2006 წელს, თუ არ ვცდები, ამ ბიბლიოთეკის ფონდში და მათ უზარმაზარი მასალა ჩამოიტანეს. ხლა თქვენი მონამორჩილი პროფესორ მერაბერიძესთან, პროფესორ მაკაბერიძესთან ერთად გახლდით ასევე ფონდში სამუშაოდ, სამეცნიერო მივლინებთ ერთი კვირის განმავლობაში და ჩვენც გარკვეული ნაწილი ეპისტოლარული მასალისა ჩამოვიტანეთ, ასევე დავამუშავეთ იქ არსებული მასალა, რომელიც ჯერ კიდევ დასამუშავებელი იყო, გამოვიტანეთ. თუმცა ჩვენ ხელმძღვანელობდით ქალბატონ შუშანას მიერ გაკეთებული კატალოგით. რით არის ეს მნიშვნელოვანი? კიდევ ერთხელ ამბობ, აი ჩამოტანილი მასალა ქვეყნდება, ხა 1000 გვერდიანი წიგნი გამოსცა ქალბატონმა შუშანამ ეპისტოლარული მასალისა და კიდევ ალბათ 1000 გამოიცემა და კიდევ ბევრი და ასევე მრავალი სტატია და წიგნები გამოსცეს როგორც ქალბატონმა ციურიმ, წიგნები და სტატიები ქალბატონმა ნატო ყურაშვილმა. ჩვენი მხარის ისტორიისთვის მეტად მნიშვნელოვანია, როგორც კათოლიკური მრევლის ისტორიისთვის, ასევე ზოგადად მხარის ისტორიისთვის, იმიტომ რომ ეს არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ისტორიისა და აუცილებელია, რომ კარგად იქნას დამუშავებული, დროულად იქნას დამუშავებული და დროულად კონდეს საზოგადოების ფართოფენებს უფრო მეტი ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან და აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით.